Тбилиси сакребулоши иго мисули националури моджраобис дедакалакис меробис кандидатис Алудумашвилис ганцхадебит сакребулу дачкаребули цесид гегмаус Пушкинис скверис мимдебари территория да Таборис мтис нацили бидзина Иванишвилис компаниас символур пасад гадауформус. Тбилисис меробис кандидатс молодини акс ром хвалинделис худома сакребулоши 29 сентябрис мсгавса залавани уцхебис цармадгинлебис танхлебит чайулис. Тават ки танамоазреевтан эртат акциис гамартва сакребулос цин гегмаус Удумашвилис ганцхадебас гамоехмаура сакребулос тавчдомаре мисет кмит მიწების სიმბოლო ფასად გადაცემა არ ხდება, რადგან პუშკინის სკვერის მიმდებარე ტერიტორიის გაყიდვის სანაცვლოდ იგი მილიონი ლარის ღირებულების ინვესტიცია იგეგმება. თაბორის მთაზე კი მილიარდ ნახევარი ლარის ღირებულების პროექტი განხორციელდება. ეს უკვე არ ეხება არც პოლიტიკას და არც არჩევნებს. ეს ეხება ჩვენ სახლს, ჩვენ საერთო სახლს, ჩვენ თბილისს. ჩვენ არ გეგმავთ რომ ერთავარად გადავცეთ ქალაქის ისტორიული ნაწილი ბიძინა ივანიშვილს და დაუკანონოთ კიდევ ახალი ტერიტორიები თაბორის მთაზე. საკრებულო არ მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც ქალაქის განვითარებას ხელ შეუშლის. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ პარკინგის პრობლემა თბილისში არის ძალიან მძიმედ. ამიტომ მე პირადად ვამბობ, რომ არავის არ შევაშლევინებ ხელს იმაში, რომ ქალაქი განვითარდეს.